გამარჯობა მეგობრებო, რანკინგს ქვია შევარჩიოთ ყველაზე გემრიელი კალათა. ბევრი ლაიქები და კომენტარები 1 2 3 4 5, იმედია დაალაიქე. რა თქმა უნდა, გამომიწერე რომ არ დამკარგო და წავიდა. აბა ვნახოთ დაგვემთხვევა გემოვნება თუ არა. რას აირჩევდი შენ? და მე აბა ვნახოთ, აქედან რა მოგწონს, და აი ეს. შემდეგ ისევ ჟელიბონებია, როგორც მივხვდი. აქედან მომწონს აი ეს მესამე და მეხუთე. ახლა ჟელიბონები მიდევს წინ, ნახეთ, მიყვარს ძალიან აი ეს ჟელიბონები. ესეთი შაქრიანი, ძალიან მიყვარს. და კიდევ ჟელიბონები, მოდით კიდევ ავარჩიოთ. აბა, აი ეს იყოს, აი ეს ჩაშაქრული ჟელიბონები ძალიან კარგია, მე მგონი. აქედან მომწონს მეორე და მომწონს მეხუთე, რომელი ავარჩიოთ? მე მგონი მეხუთე. და როგორც მივხვდი, ალბათ ბოლო ჟელიბონი უნდა ავირჩიოთ, რადგან მეტი ადგილი არ არის აქ, მეხუთე იქნება და რომელი ავარჩიოთ აქედან? აი ეს მომწონს ძალიან და აი ეს. რა ვქნა? მოდი იყოს არ ვიცი, რა ვქნა? მოდი იყოს ეს. ბევრი ლაიქები და კომენტარები, 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი გამომიწერე აუცილებლად და დროებით.